არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივობების ცენტრმა კახეთის საინფორმაციო ცენტრთან ერთად სტიქი დაზარალებულთა დასახმარებლად აქცია დაიწყო. კახეთის საინფორმაციო ცენტრი ჟურნალისტები დაზარალებულ სოფლებში მუშაობენ და ყველაზე მეტად გაჭირვებულ ოჯახებს აღწერენ, რომლებსაც საკვები პროდუქტები აღარ აქვთ. ამ დროისთვის უკვე 57 ასეთი ოჯახია აღწერილი, ყველას, ვისაც სტიქი დაზარალებულთა დახმარების სურვილი და შესაძლებლობა აქვს, საკვები პროდუქტები შეუძლიათ სამოქალაქო აქტივობების ცენტრის ოფისში მიიტანოს, რომლის მისამართია გურჯაანი ნონეშვილის 14 მესამე სართული. ასევე მუშაობს ხელი ხაზი 5999 34 77 577 577 49 00.